საით გაგიწევია? მწვანე ტბაზე. ავიყარეთ ბუდანაბადი, ბავშვი, ქმარი, რამე ყველაფერი ადგილზეა. წეთ ეგეთ ვიყიდეთ კროსვორდი. ყველაზე აღმაღალი ოფროუდერი. ეგ ვინც არის კროსვორდებში, კაცო? ვიწვნავ ტბას, კლიჩკით რა. კეთო. რომელ ოფროუდერს აქვს წოდება? რა მეორე კროსვორდი შეგქონა რა. ის კიოსკიო, ესეთი კითხვა უცნაური, ვერაფერს ვერ მივხვდი რა. ზედა თახტაზმდელი არასრულწლოვანი ოფროუდერი. ავიღე. მანქანა ჩამქრალია? ისე ვერ გაავს. არა, მინიმუმ ხუთჯერ მოგვჭამეო. მე მწვანე ტბაზე უნდა მივიდე და ვიზანოსო გაყინულიაო თქვენს და ვერ ვიზამ მაგას? სხვისი მანქანით როგორ ვერ იზავს უკან. ვინ მოდის გზაში? მოვედით ჩვენ სასტუმროში. ყურადღებით მოусმენ, უნდა გაიმეორო მერე. მოვა ეხა კიდე ერთი არასრულწლოვანი და საბავშვო ბაღში გაგიშვებთ დილით. წამოვიდე? ვიდეოდან რო იგებ რაღაცებს ხო მაგარია. ათკაციანი პურმარი ნაკისრი რო გაქვს და სიყვარულის სადღე გრძელ ორაფერ არ და ნელია. ხო, ვერც არ მოვიდგენდი რომ აი იმაზე სუფთა ჰაერის ჩასაფრთხად მოვიდოდი და და მალე ვიდევდი. შეხედე, მეტრიან თოვლში რითი მოდის. და შენ გონია გადმოსვლა არ მოგიწევს, მაგ იმედით მოდიხარ? ტყუილი იყო ის დანარჩენი ჩემი ცხოვრება ჩვენთან ერთად. ეხა უკან დაჯექი. უკან დავჯდე? ხო. ვისი ხარ? ვისი? მამა ჩემის. გოდერძიზე ხო ჩამომიყვანე? ღამე სპექტაკლის მერე. არ ჩანს თუ ჩემი ის არის, საკარე მინა არის და ორ. რაღაც მომენტში არა, არც ერთ მომენტში თქო. ნო, დაიწყო პიზდეცები. აი ეხლა იწყება ეხლა იწყება სირთულეები. მე პირდაპირ ავედი რა. არა, მოწედე. მამუ ხო გახსოვს? ნუ იჭამე. ორი შესასვლელი არის. ხო უნდა დაგინახო. ბავშვები ამოყავთ ხოლმე აქ და ამოგიყვან ზაფხულში. კაი ჭამას მან. კაია. უნდა მივიდეთ ჭამას სად რაღაცა წაიღო, წაიღო, წაიღო. მორიგი დაკარგვა დიდაჭარაში. სულ ესე მოგვდის. მოვიდიხარ, სამი დავაი ფეხით შევიდეთ, ვინ შევა, მე არა. ხო ემჩნევა როგორ ნერვიულობს და როგორ განიცდის. ვისი ფეხებია თუ ვიცი. აი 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 სად მიოცურო ნახე. მიეცი გაზი. მე უნდა მან. მიეცი გაზი, ჩემსკენ აიღე. საღოლკოტა. ცოტა. კარგი გოგო ხარ. მიეცი. ამ ტერიტორიას პირველად გამოვცდით ორი წლის მანძილზე. მე შენ გითხარი განა. მამუ ფოტოების მიხედვით არის მწვანე ტბა სხვანაირი. ეჟო, კუპალნიკები წამოიღე? ჩემს ას გათხოვე. დაგვატარე. ამას არ ამოჭრი, იცოდე. ამოჭრი. არ ამოჭრი. აღოს, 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 აღოს. უი, შენ უნდა თქვა რომ არ გჯერა. არ მჯერა. მიეცი, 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 მიეცი. ეგ არის, თუ გინდა გავიდეთ. ბუთხუზიკა, ბუთხუზიყა. ა? აი აქ წინ არის მწვანე ტბა. გაიხარე ვიზია შენი ლამაზი თვალებით. ჩართე ბლოკები. ორივე? ორივე ჩართე, ხო. ბავშვი სასწაულებს აკეთებს. ნამდვილად, ნამდვილად. სად გინდა? ამბასადორი კაჭრეთი. რატო? პაკრიშკები ბოლი გაუშვა, უნდა მიმაზადნინო. შეუხვიე მარცხნ. მე ხო მენდობი, შეუხვიე. მე შენთვის ეს არ მისწავლებია. რა? წუწუნი. აა ხო, დამავიწყდა. ჩართოთ ყველა ნახოთ. როცა მივალთ, მივალთ. კაი. რაო? აუ ხალხო ზვავია ჩამოწოლილი მგონი. ნანკარი ძალიან გახარებულია და განსაკუთრებით გახარებულია სანდრო. მაგრა ძალიან. ნაბადწყურზე როდის მივდივარ? ბიჭო, დღეს დაგვიანდა და ხვალ. შვილიშვილებს მოუყვები ხოლმე, არა უშავს. ჩემი შტურმანი რო იქნები? შენი შტურმანი იმედია მალე ვიქნები. რას ვეღარ იქნებს? რა ჩამოწვა? ზვავი. ზვავი. პირში ხელები, პირში ხელები, არ შეიძლება. ხო ბიჭო, რა მხელა ნამქერია, თითქოს გზა არის, მაგრამ როგორ რომანტიულ სიტუაციაში ვართ დაკარგულები რა. გაიჭედა ესეც. მარტო ნანკა ჩანს კარგად. ხო და გადამიღე ვილაპარაკოთ. ნახე სადაა აქ. დედა და მამა მიყვარხართ. მიეცი გაზი. ახტარი ბაბა. ფეხის თითები. რა? თბილად რო გაქვს. ხო. მაგარია. გააჩერეთ ბიჭო, გააჩერეთ, ოე! გავიდა 15 წუთი, წავედით. დამთავრდა გადაცემა. მათ რამის ამოვყირავდით, ის საშინელება ხდება ხელმარჯვნივ. რაზე ვათბობ ხაჭაპურის ნაჭერს გტოვ შეკეთება. კამერა გადაბრუნდა. იმიტომ რომ ნანკამ ჩააჭირა. ძგა აღარაფერი აღარ. იმიტომ გავრთქლი რომ ხაჭაპური გაცხელდა. აი, აიღე, აიღე. მამუკას და გუროს მათი გავლილი უფრო კიდე დანამქრა და ეგეთ ანეკდოტებს რო გვიყვები, გაგვაფრთხილე ცოტა ხო რა? მდელები რა სწორე? და მოდი. გინდა ჩემ მოგონილი ანეკდოტი მოგიყვე? მიდი. აუ, ვაფშე ერთი გრამი ნაკვალევი არა ჩანს. მე და სანდროს ძალიან კაი ანეკდოტები გვაქვს. ყვები ორი სიტყვით. დანძრეული გვაქვს. ვეღარ მივდივართ წინ. ერთმა გაზომმა ოღონდ არ ვიტყვით რითი გაზომა. მოკლედ ისე იმ ადგილას ვართ. 2 საათის მერე. მოჩვენება. 20 თეთრი მიეცით, 20 თეთრი. აი ეხლა სერიოზულად მეშინია მართლა ყური არ მომაჭამოს. გზასაც ვერ ვიკვლევთ რა, რომ გავჭრათ ის ნამქერი ღირს რო გავჭრათ თუ არა. რას ვშვები გოგო? გასწორა და ცივი მომინდა. ძალიან ძნელად აღსაზრდელი ბავშვია რა. მშვიდობით დაბრუნდით. მშვიდობით ვიარეთ. ნანკა ყვება ხო, არ დავდოთ რა. არ დავდოთ. გიждდება ამას რომ ყვები და რომ მაბულინგებს. მეორე რო იცი ძალიან მაგარი. უკან ვინ იდგას? გამო. რა შვებით ხალხო? ერთუბანი გულაობს. ორმა მანქანამ გადაწყვიტა რომ წავიდეს ახალციხით. აი ეს ტრუბები ტყუილა არ იქნება ჩასმული, ხო? ეს კიდე დაგვჭირდება ბევრჯერ. ხო, ისე ჩამოახვიენ. გაუკალავში გადადის? რაღაცა მაღლა ადის. გილოცავთ. საკმაოდ რთული. რამდენი ეგრე ვთქვი დამთავრდა, და მაშინ დაიწყო რაც დაიწყო და მე ჩახტომა მეშინია. მოდი, მოდი. ერთი კიდე? აღარ არის ხო დაბლა აღარ იქნება არაფერი ისეთი. მაშინ არა. მგონი ახალ წელს სახლებში შევხვდებით ბავშვებო. ძალიან კარგი. სულ ცოტა დაგვაკლდა. ძალიან მაგრა ვერთობით. ეს და ვსო რა? აი ეს და ეს არის და მერე უკვე ვსო. ნელ-ნელა გამოგზავნა, როგორც კი დავინახავ. ვერ ვდგები. კარგად. არ გაარტყმევინო? კაცი გადმოვიდა თქვენ თვითონ ნახეთ რა ხდებაო, ძალიან ცუდი ამბები ხდება. მე მგონი ჩავსვით შალგები. ჩვენი ადიგენელი ოფროუდერები ძმები. აბა ოფროუდი 24 წელს გაუმარჯოს და კაცი თუ რამეს გავიხდით, თორე რამე არაფრის ჩაცმა აღარ დაგვჭირდება და არაფრის ერთი ადგილი აღარ გვაქვს ხალხო და გეგმა შესრულებული და გადაჭარბებული.